25 წელია, რაც კათარზისი არსებობს, მისი ფუნქციონირება მიმდინარეობს შემოწირულობებით. კერძოდ, უსახელმწიფო დაწესებულებები ახორციელებენ სათნოების სახლის დაფინანსებას. დღეის მონაცემებით კათარზისი 385 მოხუცს უწევს დახმარებას, ასევე აქ ცხოვრობს 14 უსახლკარო ქალბატონი. სათნოების სახლში ფუნქციონირებს სპორტული დარბაზი, ტრენაჟორებით აღჭურვილი ინტერნეტ ოთახი, ბიბლიოთეკა, ჭადრაკის სათამაშო ოთახი, ასევე კაფე. ამ ყველაფრით სარგებლობა შეუძლია ყველა კათარზისის მომხმარებელს. ეს არის კომპლექსური დახმარების ცენტრი, სადაც თავმოყრილია ის გადაუდებელი სამსახურები, რომლებიც აქტუალურია მომხმარებლისთვის. და უკუნითი უკუნისამდე. მდე ალილუია, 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 კიდევა შენ და ღმერთო. დღესდღეობით კათარზისისთვის საარსებო წყარო არის შემოწირულობა, რომელიც ძირითადად ხორციელდება დღესასწაულებზე. სათნოების სახლს არა მხოლოდ დღესასწაულებზე, არამედ ყოველდღიურად სჭირდებათ დახმარება, რათა შეძლონ მოხუცებისთვის საარსებო პირობების შექმნა და მათთვის სიბერის გალამაზება.